იყო მიზანი მთავარი, რომ არ ყოფილიყო ძალების უთანასწორობა თქვენში. ნიკაკო და გიორგი ერთად. ძალიან საინტერესოები არიან, არატიპიური, არასტანდარტული, ორივეს დიდი მომავალი აქვს, იმიტომ რომ არც ერთია გამჩერებელი და არც მეორე. Begins to move. Dan Kai. Every street. ბილახშო დავაჭირე გიორგიზე და მოვტრიალდი და დავინახე რასთან მქონდა საქმე, მე თვითონაც შოკში ვიყავი, აბსოლუტურად არ მეგონა, თუ დამკვდებოდა ბიჭი და ნუ ძალიან უცნაური თანხმედრა არის ზოგადად ამ არტისტში და ვფიქრობ ძალიან საინტერესოა. ამათი სახენახე რომ მოტრიალდებათ და მე რომ დამჭი ძალიან მაგარო ბავშვო. რაც შეეხება იკაკოს, ტიპი არის აბსოლუტურ ტოპში შეგრძნებებით. შეიძლება ითქვას, რომ იკაკო არის ერთ-ერთი უძლიერესი მონაწილე ვოისის. Broken diron tayo. ეს ბიჭი მინდა. იკაკო წამოდი რა ჩემთან იკაკო. შენსკენი იყო რა სულ. არ გადაიფიქრო მაშინ თუ ჩემს კენი ყურე. იკაკო. არა. წავალ სტეფანს. ორივე არის ძალიან ძლიერი მუსიკალურად. თქვენთვის შევარჩიე სიმღერა Fly Without Wings და მე თქვენი იმედი მაქვს, რომ ძალიან მაგარი იმღერებ. თავიდან შევაშინე, იმიტომ რომ საერთოდ სიმღერაა, მაგრამ აი რაღაცნაირად დავიჭირეთ, რომ მე და გიორგი ამ სიმღერას ძალიან კარგად შევასრულებთ. ძალიან კარგად მოხდა ამ ორი სხვადასხვა ჟანრის მომღერლის თანხმედრა ამ სიმღერაში. სტეფანე მე ძალიან სწორად გათვალა ისეთ სიმღერა ურჩია ორივეს. მე მგონია ძალიან გაუჭირდება გადაწყვეტილების მიღება. სტეფანი არის мама ჩვენი, შეიძლება ასე ითქვას. აი უსაზღვრო არის ძალიან საყვარელი. აბსოლუტურად ძალიან ძლიერი გუნდი მყავს, ძალიან. ძალიან ცუდი მომენტი არის ის, როცა აი ღერით ერთად და უცბად აი რომელიღაცა გავარდა. რაც არ უნდა მოხდეს, ვინც არ უნდა გაუშვა, ძალიან დამწყდება გული, მაგრამ იმედი მაქვს, რომ სხვა მწვრთნელები მომტაცებენ, რომელიმე ერთს. Yes. Маш Асе. Стефанес Бунди. Икако Алексизе. Damerja, damer. Orta brzola itqeba. Everybody's looking for that something. One thing that makes it all complete. You found in the strangest places, places you never knew it could be. No, some fight it in the face of their children. Some fight it in
down we Ramboy, ხდებოდა ახლა სცენაზე. ვაიმე რა მომიგო. სანამ სტეფანეს გადაწყვეტილებას გავიგებთ, ნიას გისმენთ? რო არ დაინახო გიერად გაიგო ის რო ორივე ძალიან მაგრად ღერის, შეუძლებელია და თან ერთად ეს ნახატი მთლიანიც როგორ მაგრად ახადეს ის ერთიანობა. შეიძლება ვთქვა რომ ოდნავ მეტი გამოცდილება ეთყობა იგი, მაგრამ ნიჭიერება და არანიჭიერებაზე აქ საუბარი არის ორივე გენიოსია, მაგრამ არნიშნავს რომ უფრო მომეწონა ან ნაკლება. უბრალოდ რაღაცა კრიტერიუმი უნდა ავიღო, რითიც შეიძლება თქვა. გასაგებია, დიდი მადლობა. თუ ვარიანტებში ვართ, მაგრამ ასე ზე. სალი, არ ვიცი, მე ყმადაღებული უსმენდი და ყველა ბგერაზე, აი არ ვიცი, მოყვებოდით ბოლომდე. დიდი მადლობა. ორი სუპერსტარი ხართ და მინდა რომ წარმატება გისურვოთ ორივე თქვენი გული. იეი, ორი სუპერსტარი. სტეფანე, სანამ ყველაზე რთულ ეტაპამდე მივალთ, გითხარი როგორ მოგეწონა შესრულება? მეტყობოდა კიდევაც ალბა ძალიან რომ მომეწონა, მეტყობა კიდევაც ის რომ არ მიშველა გამოცდილებამ და ძალიან ნერვიულობ. ორივე მართლა გენიალური შემსრულებელია და აი მართლა გული მტკივა, არ ვიგონებ რომ გული მტკივა, ძალიან მიჭირს გადაწყვეტილების მიღება. ორივე იყო მართლა ძალიან მაგარი. ნახე, იკაკოს ჰქონდა თავისი მომენტები, რომ მაგალითად მელიზმების კუთხით. გასწაული მელიზმები. გიორგის ჰქონდა რაღაც გაშლილი სხვა ბგერები, აკადემიური, რომელიც არაფრით ნაკლები არ იყო და. არა, ნაუბოდ. რა ვიცი, აბა რა გითხრათ. სტეფანე, მოემზადე გადაწყვეტილების მისაღება. იცი რა არის, მაინც არ ვიცი, აქ ორივე დედას გეფიცები, აი მე მართლა ჩემ გულის სიღრმეში და აი ჩემ მეგობრებს მივმართა, არ ვიცი რომელიც დარჩება და რომელიც არ დარჩება. მე მიმაჩნია, რომ ორივე არის საოცარი ფინალისტი. აი ორივესთან ერთად რაც გინდა აკეთე, იმუშავე, გაგლიჯე ბოლომდე რა და. სტეფანე, დრო აგვითხრა, ვინ რჩება შენს გულში? თავიც თავიდან ვფიქრობდი, რომ ერთი მეგონა რომ ცოტა თვითონ უფრო სავოისეს იყო რა და მე ორივესთან ვიმუშავე და მივხვდი რომ ორივე ერთნაირია და აი არ ვიცი რა გავაკეთო. არ ვიცი მართლა. უნდა მიიღო გადაწყვეტა. არ ვიცი, არ ვიქნები მართალი. იოგი თუ იკაკო? არ ვიქნები მართალი ეს მის. გიორგი? ნუ იკაკო. ეს ის ماشي გონიათ რა. იკაკო თუ გიორგი? დარჩეს იკაკო. იკაკო რჩება. რჩება იკაკო ალექსიზე. გიოცავ იკაკო, გიოცავ. შეგიძლია მიხედოთ ეს ფელთან. გიორგი, შენ შეგიძლია მიმართო შეცდომას. ძალიან მიყვარხართ და ყველაფრისთვის ძალიან დიდი მადლობა. რისთვის? და სანამ გიორგი დარბას დატოვებს, მე შეგახცენებ ხელებო, რომ თქვენ შეგიძლიათ. გიორგი, შენ ვოისიხა გავინდებურად. აუ, რა კარგი. სალიო თავისი ერთადერთი. ბრავო სალიო, ძალიან დიდი მადლობა. მაგარი. საქმე? ბრავო დარია, ბრავო. მადლობა ყველას, მადლობა გმირთო. სალიო. მაპატიერა.
მარა რა кайა რო ჩები გამაგარია რო ჩები გამაგარია ესეთი ნიჭის დაკარგვა ან ნიჭიერი ბიჭის გარეშე ვოისი არ იქნება არ იქნებოდა მაგარი ამულაც ილო ჩავ გიორგი რამაგარია რამაგარია გიორგი დაბრუნდი ვოისის წერა დაბრუნდი რამაგარია ალიო გვითხარი რატომ მიიღეს გადაწყვეტილება აწარმოვიდგენი ამ ბიჭის გარეშე ვოისი და არ ვიცი წინ იმდენი მაგარი დღე გვაქვს და ისეთი მაგარი სიმღერები უნდა იმღეროს და კიდევ ერთხელ ანახოს ყველას რომ ძალიან მაგარია და ძალიან მიყვარს დიდი მადლობა სალიო და დიდი მადლობა დიდი მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ გილოცავ და გავაცილოთ ზეიდან გიორგი ძისკაძე ბრავო რა კარგი რა კარგი ბრავო მადლობა. ბრავო. მე ისე გამიხარდა შეჭი ჩავარდა. მეც ნახდათ, ეგრე გამიხარდა და შემდეგ კი დამერხა და ეგ არის. პეტრინა. ისე მიხარია შენ ხო ვერ წარმოიდგენ მაიმე? წარმოიდგენ.